Kartuli Osnevis aktivisti saodma daakava Chogoretis rayonis mobiluri jgupis khelmzvaneli Georgi Gogokhia gushin daakaves da amdromde modulis shenobashi imqopeba. Rogorc daakavebisas gairqvamas narkotikis mokhmarebashi an shenakhvashi adanashavleben, tumtsa pralis saqeneba jer ar mokhtara. Gogokhias advokatis ganzkhadebit daakavebisa da takitqvis dros araerti saeqo garemoeba dafiksirda. Kartuli Osnevashi msgavsi daakavebis gakhshirebasa da politikur devnaze saubroben tavat Georgi Gogokhia tavs damnashavet artsnobs da dumilis uplebit sargeblobs. Ძალიან საეჭოა ფაქტი აყვანის, რადგანაც გიორგი გოგოხი არ უნდა ყოფილიყო ფიზიკურად იმ ადგილზე, სადაც მოხდა აყვანა. ამაზე მეტყველებს ის ფაქტიც, რომ თვითონ სპეც სამსახურის იქ გაჩენა არის თვითონ საეჭო, რადგანაც მისვლის ადგილზე 15 წუთში მოხდა მისი აყვანა. როდესაც დაკითხვა დაიწყო, სოდის სამსახურის უფროსის მოადგილემ თვითონ აწარმოა ფაქტობრივად გამოკითხვა. გამომძიებელი, რომელიც რამდენიმეა ჩართული საქმეში, აბსოლუტურად კითხვას არ სვამდა. ვიცით, რომ ადამიანთა ესე უტიფრად ჩაუდეს ჯიბეში შპრიცი, ამოუღეს და უთხრეს, რომ თქვენ გაკავებთ, აი ამ ბრალდებით. და მან მიიღო ტენდენციის ხასიათი, მარტო ბოლო ორი დღის განმავლობაში ეს არის 200 საქმე, მაგრამ თუ მთლიანად ავიღებთ, რა ხდება, ხო, დაჯარიმებები, სამსახურიდან გაშვებები, ესეთი ნარკოტიკების ჩადებები, ავტომანქანების გადაყვანები საჯარიმო მოედანზე და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი იძლევა ძალიან მძიმე სურათს.